გამარჯობა, მე ჰიტა ვარ და მე 160 კილო მაქვს. წინა მიმების ვიდეოში ვთქვი, რომ თუ ამ ვიდეოს აიყვანთ 5000 ლაიქზე, შემდეგი მიმების განხილვის ვიდეოს დავაწერ სათაურად პომიდორს და თამბნეილზე დავაკენე პომიდორს. ხოდა ის შევასრულეთ სიტყვა. და ახლა, თუ ამ ვიდეოს აიყვანთ 5600 ლაიქზე, შემდეგი მიმების ვიდეოს სათაურზე და თამბნეილზე დახვდებათ ის პოსტნეულიან ხილი, რომელსაც ყველაზე მეტჯერ დაწერთ ამ ვიდეოს კომენტარებში. წინაზე მეავირჩიე პომიდორი, ახლა თქვენ აირჩიეთ რა იქნება შემდეგ. მომენტი, როცა ბავშვთა სახლში ცუდად მოიქეცი და მშობელი დაიბარეს. აახ, რა 22-ია, ამდენი ცხრემლია. ნახოთ აბა როგორი მიმები გვაქვს დღეს. მამა მაგდო ბავშვი ცაში, თანოსმა გადაკაცუნა ციცი და მამა გაქრა. თანოსის ციცის გადაკაცუნებით რომ ნახევარი მსოფლიო ხდება. ბავშვი ჩამოვარდებოდა. კარგი მიმია. ამ მიმზე გამახსენდა კიდე მიტოვებულები რომ არის სერიალი, მაგის სიუჟეტი. ხალხი სადაცა პროცენტი რო ხრება ისე წამში და სხვადასხვა ორიგინალურ და კრეატიულ ადგილებში რომ არიან ხოლმე და ხრებიან. ადიდას, ჩადიდას. ეს ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი მიმი გახდა ამ ბოლო პერიოდში, რაც კი ყოფილა საერთოდ ქართულ კომუნიტში. შენს გარეშე 60 წუთი ისე გადის თითქოს 1 საათი იყოს. უ მართლა რასაყვარელი ხარ, მიყვარხარ. ამ სტილის უფრო მაგარი გითხრათ? მე იუპიტერი ვარ, შენ კი ჩემი მთვარე. და პასუხია, გასაყვარელი ხარ და რაღაცები და იუპიტერს 79 მთვარე აქვს. ზაფხულში, ზამთარში. Oh my god. რასაკეთებ, როცა ვიდეოებს არიღებ? ჰიტა. როცა ვიდეოებს არიღებ, ძინავს. და ეს ფოტო არის ჩემი მომავალი ვლოგიდან. 5 დღე გავატარე ჭიათურაში, ყველაფერი მოვიარე, თუ რამე საინტერესო იყო და ძალიან ბევრი რამე იყო საინტერესო. ცხენების ტური გქონდა ალპურ ზონაში და მთელი ამბავი და ძალიან მაგარი ვლოგი დაიდება რამდენიმე დღეში ამ ყველაფერთან დაკავშირებით. ოდა ქართველი იუთუბერებს ზოგადად ზახულობით გვაქვს ძალიან ცოტა ნახვა სხვა სეზონებთან შედარებით, იმიტომ რომ ხალხი წასულია და ასე შემდეგ. ამიტომ 5600 ლაიქის მოგროვება არ დაგავიწყდეთ ამ ვიდეოზე და აუცილებლად დალაიქეთ და ნეტა რას დაარქმევთ ჩემს შემდეგ ვიდეოს. საჭირო დროს, საჭირო ადგილზე ოპტიმუს პრაიმ ტრანსფორმერები. ტრანსფორმერები საუკეთესო რამ იყო ბავშვობის პერიოდში, ერთ-ერთი საუკეთესო მომენტი. ბრიუსელი, პრაღა, კანზასი, თბილისი. სადიანი მიმია რაღაცნაირად. დაკალმა ბრეკეტები გაიკეთა. დაკალი. ეს მიმი რომ დადეთ Facebook ჯგუფ მიმებია 60 პლუსში, ძალიან ბევრი დაკალი მონიშნეს ამ ფოტოზე და ალბათ ერთ-ერთი ყველაზე ისეთი პოსტია, რომელზეც ყველაზე მეტი ადამიანი მონიშნეს. თქვენ შემოდით მიმებია 60 პლუს 2-ში თუ არ ხართ ჯერ და დაპოსტეთ იქ თქვენი გაკეთებული მიმები ან კიდე სხვების მიმები შეაფასეთ. თუ ჩემს ვიდეომდე ვერ მოაღწია, შეგიძლიათ ისედაც ნახოთ სხვები. ყველა კონტენტი მიმები. ჰა. ჩვენს არსე ხო ბევრი კონტენტი მაქვს, მაგრამ აი community-ს ძალა, რასაც ქვია, მიმებზე ძლიერი არაფერი არ არსებობს. მაგრამ ეს ჩემს საუნიჩი კი არ არის მარტო ასე, ჩემს სოფლიოში ასე. მაგრამ მიმების მნიშვნელობაზე რო ლაპარაკობ, რამდენად ძლიერი რამეა, სხვა ადამიანები ვერ აქცევენ ყურადღებას საკმარისად. ხელი დაუქნია, ხელი გაჩერებაზე მარშრუტებს დაუქნიე შესაქონელო. ნო მესენჯერში ეთქვა, ჰაის დააჭირა ვიღაცამ და ესეთი პასუხი მიიღო. თან აქ რა არის სასაცილო იცით? აი, შესაქონელო, ხო? ასე გამოითქვის, მაგრამ აქ შესაქონელო ერთი სიტყვა. შესაქონელო. ჩორნი ჰიტა და მაქვს ბიტა. ამ სიმღერას ხო ბევრი ნახვა ჰქონდა YouTube-ზე, ვიღაცას ჰქონდა ატვირთული, მაგრამ ამ ბოლო პერიოდში მორი ვეღარ ვიპოვე. ალბათ დაშალის. მაგრამ სადღაც როგორ არ უნდა იყოს, ჩემი ძველი ვიდეოების გარდა, მთლიანი ვერსია. ტრეილერი, გეიმი. ეს გეიმინგ სამყაროში სულას ეხება. ტრეილერს გააკეთებენ სასწაულს და თამაში. აი ეს არის ფოტო ჩემი ჭიათურაში მოგზაურობიდან. ეს ბავშვი შეხვდა გზაში და ეს ფოტო გადაიღო და შემდეგ ჩვენი მიმების ჯგუფში ატვირთა. ამ მერე კიდე დავხატა ასე. ძალიან საყვარელი ბავშვი. ლეონარდო დიკაბრიო ბავშვობაში, რობერტ დაუნი უმცროსი ბავშვობაში, როკი ბავშვობაში. იმედი. ხიარული ზვიგენი ცდილობს ქალის საჯდომზე კოცნას. პოსტივი. ბიძინა ივანიშვილის ზვიგენი იცავს ქალს დელფინებისგან. თავარი არხი. ირსისხლიანი ზვიგენი ოპოზიციურად განწყობილი ქალის შეჭმას ცდილობს. ის უკვე კმენს. თავი პირველი. რა კავშირშია ქალზე თავდამსხმელი ზვიგენი ბერა ივანიშვილთან? როგორც მიმიკაია, ძალიან სასაცილოა და კარგად არის ყველაფერი წარმოჩენილი. მაგრამ ეს სიტუაციაა თვითონ ცუდი. ასე რომ. ჰა. რა ვარი ნახატია. მე და იქეთ ჩემი სატენი. ჩემი სატანი. როცა სალათს ჭამდი და მამაშენმა პიცა მოიტანა. აუ ეს მიმიკა როგორ უხდება. თვითონ სიტუაციას რო რაღაცას ჭამდა, უცებ რო უფრო ბევრად გეონილა რაღაცას მოგიტანა. და იმას რო ნანო, პრო აი ცოტა ადრე ჭამარადო დაიწყო. მალეფისენტა ლელა ტურძომი. მალეფისენტას იმიჯი ქონდა? რა რქებია ლელა? რა მოხდა? არაფერი. აუ ასეთი ნათქვამი არაფერი, გური ცუდია, ეს არაფერი და ყველაფერი. როგორ უხდება ეს? ბიუსტი ამ ყველაფერს.
საოჯახო ფოტო სანაპიროზე. რა უნდა ვიფიქროთ, ბებია აქვამენმა მოიტაცა? ან რაღაცა იგი. მისტერა 60 IQ. რა მაგარი ნახატია. აუ, აკაცის მოწვია. კოსჩახ მეგობარო, ძალიან დიდი მადლობა ისეთი მშვენიერი ნახატისთვის. 2014 წელი. დათო, შენს გარშემო ყველა შენს მეგობარს სამსახური, ბიზნესი და სახლები აქვს. შენ კიდე რაღაც ბავშვურ ბიტკოინებს ყიდულობ და ჩვენზე საერთოდ არ ფიქრობ. მოკლედ შორზები იმედია გამიკებ მშვიდობით. 2022 წელი. დათო, როგორ ხარ? ძალიან კარგი მიმია. ბავშვური ბიტკოინები 8 წელიწადში გახდა მილიონიანი ბიტკოინები. ჩვენ ცით ერთმა კაცმა 2 პიცა რომ იყიდა რამდენიმე ბიტკოინად. დაახლოებით 2010 წელს და დღევანდელ ვალუტაზე იგივე ბიტკოინები დაახლოებით 600 მილიონი დოლარია. და გამოდის რომ 600 მილიონ დოლარად იყიდა 2 პიცა. და ჩემი აზრით იმ კაცს მთელი ცხოვრება ეს ბიტკოინმა რაც უფრო ზრდა დაიწყო, 2 პიცის გემო მთელი ცხოვრება ემახსოვრება. და სულ უფრო გაუმძაფრდება კიდე რაც დრო გავა და ბიტკოინი გაიზრდება. ვა, ისიც რა კარგი ნახატია. ასეთი გული დიდი ხანი არ გამიკეთებია. აი შენ მეგობარო. ჩემი სურათის რეაქტები. ჩემი სურათის რეაქტები, როდესაც დედა ჩემია დათაგული. რამბოლ დროს ისეთი ტენდენცია, მართლა რომ Facebook-ზე ფოტოებზე ლაიქები დედებს უფრო მეტი აქვთ ვიდრე პატარებს. ალბათ პატარები აღარ შედიან იმდენად Facebook-ზე და მაგის ხარ. მომენტი, როდესაც შენი ძმაკაცი ერთი და იგივე ისტორიას მიათეთ გიყვება. მიასეთ. ну ყვევით ამდენჯერ ერთ და იგივე ისტორიას, სადა კრინჯი ალბათ. სტადიონზე გოგოები მოვიდნენ, ბიჭები, შოუტაიმი. სუპერ ოჯახი იყო ბავშვაში, ჩემი საყვარელი მურთმები. როცა სტუმარი ფულს მშუქნიდა და დედა მარა იყოს მადლობაო. რა მაგარი სახეა. როცა ბავშვს ფულს ჩუქნიან, აცადეთ. როდესაც ბიოლოგიის გაკვეთილზე ხარ და ძმაკაცმა გითხრა 91-ე გვერდზე გადაშალეო. რაბანას ეს სახე გაიმიმა მაგრად, ხო? კარგი მიმია. მაი არა, სწორი საქციელი, სიმონ. კიდობანი წავიდა, ყველა ცხოველი წაიყვანა და დინოზავრები დარჩნენ. ქუთაისური კილო რატო აქვს? სათაფლიელი დინოზავრები არიან? მერე ის ეუბნება, ნუგეშინი არიკვინება გეთამაშებაო, მეც ვეცი და ვუკვინე. და როგორ ხორხოცებენ ძაღლები. ეს სიტყვა მომეწონა ამ ბოლო დროს ძალიან. ხორხოცი. ძალიან კარგად გამოხატავს ასეთ ემოციებს. აბა 5600 ლაიქი და კომენტარებში დაწერეთ რაიმე ხილიან ბოსნეული და ძალიან მაინტერესებს რას დააყენებთ ჩემს შემდეგ ვიდეოზე თამნეილად და სათაურად. პროექტი